აი, ვარჯიშზე ვიყავი, თათიამ მომაკითხა. აი. რომელია? ნამცხვარიც, ყავიც. არაფერი, თათია, ვლოგს ვიღებ, რა დაძაბული ხარ შენც კიდე, მოეშვი ცოტა, გაწმენდები გინდა შენა, გაწმენდები. რა გაგაწმენდი? აი ეს ყოფილა თურმე დარიჩინის წმენდის, ისე კარგად წმენდა. მეგობრებო, ვინც არ იცით, ენერგეტიკული წმენდები ტარდება დარიჩინის ნამცხვრებით, აი. დარიჩინის და მთელი კუჭნაწლავი არის ჩაწმენდილი თურმე და კუჭნაწლავი რო ჩაიწმინდება, მერე მანდ აურა სუფთავდება. მანდ აურა სუფთავდება. ეხა თათი შენ ხო ეხა ტუალეტში შესვლას ნუ დააბრალებ წმენდას. არა. ეგა სხვა რაღაცა, გოგო. ხულია, ეგ არა თქვა, ხალხი რაღაც მაგას სხვანაირად აღიძღავს. აბა თუ გაიწმინდები. ეს ეხლა მეყოფა ზუსტად ორი კვირა. ორი კვირა. არ გეგონოთ რომ მართლა ამხელად სჯამ ხალხო. ვინც ბარიატრიას იკეთებს, ეს ერთი კვირა ეყოფა. იცი რამდენ მოგითხრა? აბა ვნახოთ. აბა, აურა, აურა. ჩაიწმინდა ორგანიზმი. აი მე ესე არ დავრჩე. თათია, მეც მასწავლე როგორ ქნა ეგ, აი თვალების ბრიალი მასწავლე. ეს მარტო ჩემია. შენია პირადი? აბა მოიცა უნდა ვცადო. არა, ნახე. იცი როგორ უნდა ცადო? შიგნით უნდა დაატრიალო, ნიჭიერება ეგ არის. მოიცა. მეც უნდა აი, ნახე როგორც კი ჩავა და ეგრევე დაატრიალე. დამაყენა! აატრიალე. მე რა კარგია. მიყავი რაღაცა გოგო.